ნაციონალური მოძრაობის სპიკერი ზურაბოტიაშვილის მიერ კანდიდატურის მოხსნასთან დაკავშირებით კომენტარს აკეთებს. ჯიორა თაქთაქიშვილის განცხადებით, ეს საკითხი ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო სიასთან ერთად ხვალ გახდება ცნობილი. მის თქმით, ნაციონალური მოძრაობა საარჩევნო სიას ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ხვალ წარადგენს. ხედამთიანეთის საინფორმაციო ცენტრის ცნობით, დუშეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ზურაბოტიაშვილმა კანდიდატურა მოხსნა. მათი ინფორმაციით, ბოტიაშვილის მიერ არჩევნებში მონაწილეობაზე უარის თქმა სავარაუდოდ ცენტრის მიერ გამოქვეყნებულ სტატიას უკავშირდება, რომელიც დეპუტატობის კანდიდატის მიერ ამომრჩევლის კიდევაც ეხება. სტატია 27 აგვისტოს დაიწერა, რომლის მიხედვითაც ზურაბოტიაშვილმა ჩარგალში ვაჟაობაზე ერთ-ერთ ამომრჩეველს 500 ლარი გადასცა, როგორც ოტიაშვილმა განაცხადა, უსინათლო მომღერალს საკუთარი თანხით დაეხმარა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ხვალ წარადგენს თავის საარჩევნო სიას წინა საარჩევნო ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, შესაბამისად თქვენთვის იქნება ცნობილი ინფორმაცია ამ საკითხთან დაკავშირებით.